13 წლის ასაკში მამაჩემმა მაჩუკა პლანშეტი დაიწყო ფოტოების გადაღება. ძალიან მალევე მივხვდი, რომ მთლიანი პროცესი, ფოტოს გადაღება, მისი დამუშავება და სხვებისთვის გაზიარება ძალიან მომწონდა. და მალე ეს ჰობიში გადაიზარდა და შემდეგ უკვე პროფესიად ჩამოყალიბდა. წარმატება დაიწყო 2022 წლის გაზაფხულს, როცა დაიწყო კონტენტის შექმნა. SoloX-ი ჩემზე მორგებულ პირობებს თავაზობს და ძალიან მეხმარება ჩემი ფინანსების სწორ განაწილებაში და ჩემი სამომავლო მიზნების რეალობად ქცევაში. დღის ყველა მონაკვეთში მიყვარს გადაღება, მაგრამ გამოვარჩევდი საღამოს, რადგან ჩემი აზრით ყველაზე კარგად თბილისის ხასიათი ამ დროს ჩანს. დამწყებ ფოტოგრაფებს ურჩევდი, რომ იფიქრონ უფრო მასშტაბურად და არა ლოკალურად და აუცილებლად გააქტიურდნენ სოციალურ ქსელებში, რადგან ეს არის გზა, რომ თქვენი შემოქმედება დაანახოთ მილიონობით ადამიანს.